გიორგი, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გიორგი, საღამშვიდობისა, ჩვენ თქვენთან ერთად არაერთხელ გვისაუბრია ამ საკითხთან არამხოლოდ შესახებ, ჩვენ თქვით რეგიონები მათ შორის ფაქტობრივად კერა ამ შემთხვევაში უსამართლობის თქვა ადამიანები რომლებიც აპროტესტებენ თუნდაც მათ შომით პირობებს, მათ ფუნდამენტურ უფლებებს, რაც ნიშნავს უსაფრთხო გარემოში, ხო? მათი სამსახურის სამსახურებრივი მოვალეობის შესრულება გაიზარდა ფაქტობრივად არ არის მხოლოდ კონცენტრირებული თბილისში რეგიონებს გადასვლა, არაერთ რეგიონში ჩვენ თქვით რუსთავის, ოზურგეთის, ჭიათურის, ნამოხვანის ასე შემდეგ, ხო? ჩვენ გვინდა თქვენთან თქვათ ერთგვარი ხაზები გავავლოთ, რა აკავშირებს სწორედ საქართველოს სხვადასხვა რეგიონში სწორედ ამ პროტესტის კერებს, რა აკავშირებთ, რა აქვთ საერთო და რა განსხვავებსაც ხედავთ აი ამ თითოეულ მაგალითს? დიახ, თქვენ ძალიან პრო ამ პროტესტის ერთ-ერთის ფასიათებელი დღეს ეს არის, რომ შემოიფარგლება ერთი სექტორი, ან ერთი რეგიონი და სცილდება, ახლა თუ დავაკვირდებით, ხო, დაწყებული მაღაროელებიდან გაგრძელებული კურიერებით ურბანულ სივრცეში და ცოტა უფრო შორს თუ წავყვებით, ხო, შეგვიძლია გავხსნათ სოცმუშაკების აქციაც, ხო, რუსთავის აზოტის აქცია, შეგვიძლია გავხსნათ რიკოტზე მიმდინარე ასევე გზის გასაყვან სამუშაოებზე დასაქმებულთა პროტესტი. დავაკვირდებით, ნახავთ, რომ რაღაც ერთ კონკრეტულ სექტორზე არ არის აქ საუბარი, ან ერთ კონკრეტულ რეგიონზე, რაც ცხადია, იმას მიანიშნებს, რომ წუხილები არის საერთო და არის ზოგადი და აქ შეგვიძლია გამოვყოთ უშუალოდ აი ამ კაპიცვის, ამ კაპიცვების, აი ამ ტალღის უშუალოდ ამის წინაპირობები, რაც ცხადია უკავშირდება პანდემიას, ხო, და მკვეთრად გაუარესებულ სოციო-ეკონომიკურ მდგომარეობას ქვეყანაში. თუმცა რა თქმა უნდა, უნდა ვილაპარაკოთ უფრო გრძელვადიან სტრუქტურულ მიზეზებზეც, ხო, რატომაც იფიცებიან საქართველოს ადამიანები, თუ დაუკვირდებით, ხო, ლიტერატურას, რომელიც შეისწავლის ამ საკითხს წინააღმდეგობის პოლიტიკას უახლეს, ჩვენი უახლეს ისტორიის მანძილზე, ნახავთ, რომ დაახლოებით 2012-2016 წლებში არის აი პირველი ტალღები გაფიცვების და მაშინ იწყება სწორედ აი ამ ახალი შრომის პოლიტიკის და წინააღმდეგობის მოძრაობის ახალი კერების გაჩენა საქართველოში და ეს ხადია ფაშირდება აი ამ ორ სხვადასხვა რამეს, ერთი მხრივ სტრუქტურული მიზეზები, რომელიც საერთო არის ბოლო 10 წლეულების განმავლობაში და მეორე მხრივ უშუალოდ ხადია პანდემიის პესიერი ზეგავლენა და ანტიკრიზისული პოლიტიკა, რომელიც ვერ აღმოჩნდა ეფექტური, იმისთვის რომ თავით დაესხვია ესეთი მასშტაბური სოციალური კრიზისისგან. აი ამ ორ რაღაცას გამოყოფდი მე. გიორგი, ასევე საინტერესოა, როდესაც მსჯელობთ აღნიშნული პროტესტების შესახებ, მათ შორის ვახსენეთ არამხოლოდ პანდემიის პირობებში წამოწყებული პროტესტები და გაფიცვების სერია, არამედ გასული წლის განმავლობაში თქვენ ახსენეთ კიდეც სოციალური მუშაკების გაფიცვა, კურიერების გაფიცვა, ფოსტაში დასაქმებული ადამიანების გაფიცვა. საინტერესოა საერთო სურათს რო შევხედოთ, რასთან გვაქვს საქმე, რადგანაც მაგალითად ბოლო წლის განმავლობაში დაიგეგმა კონკრეტული ლებები შრომის კოდექსში ისევ და ისევ, რომელიც უნდა ყოფილიყო დასაქმებულ ადამიანზე ორიენტირებული. შესაბამისად, საინტერესოა რა გაკეთდა ან რა ვერ გაკეთდა შესაბამისად, რომ აღმოფხვრილიყო აღნიშნული პრობლემები. დიახ, მე მახსოვს, აი სულ ბოლოს რო ვიყავი ამ გადაცემაში, მაშინ საუბრობდით ტყიბული მეშახტეთა გაფიცვაზე და მაშინ იყო ზუსტად აი საცმუშაკების აქციებიც და სხვაებიც, რაც არის მოთხოვნები შეშენხოვაში საერთო ახლა, ხო, ეს უკავშირდება შეშენხოვაში შრომის უსაფრთხოებას, ხო, იგივე ტყიბულის შემთხვევაში, ჭიათურის შემთხვევაში, რუსთავის აზოტის შემთხვევაში, თუმცა აყასთან ერთად აი ამ მიმდინარე გაფიცვებში ძალიან მნიშვნელოვანი არის ხელფასის, ელემენტარული ხელფასის და ღირსეული ანაზღაურების მოთხოვნა. თქვენ როგორც იცით, საქართველოში არის უკიდურესად უთანასწორო და ძალიან დაბალი სახელფასო სტრუქტურა, რაც თავის მხრივ უკავშირდება, ხო, უმუშევრობის მაღალ დონეს და იმას, რომ შრომელები სხვადასხვა სექტორში არიან უკეთესად ჩანაცვლებადები, ხო, უმუშევრობის დონე ნიშნავს იმას, რომ თითოეული დასაქმებული, ხო, მოწყვლადია დასაქმებულთან ურთიერთობაში, სწორედ იმიტომ, რომ ესე იგი ქვეყანაში არსებობს დიდი უმუშევართა, ესე იგი რაოდენობა, რომელიც მუდმივად მზად არის, რომ მინიმალურ ანაზღაურებასაც კი დათანხმდეს იმისთვის, რომ ელემენტარული სამუშაო ადგილი იპოვოს და ეს მთელ ამ საქართველოს სტრუქტურას ქვემოთ ეკაჩება, რასაც არ აქვს სკერი, იმიტომ რომ ქვეყანაში არ არის მინიმალური ხელფასის რეგულაცია, ხო, და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს საბაზისო ინსტრუმენტები, რაც ქვეყნებში არსებობს, ხო, აი მინიმალური ხელფასის
რეგულაცია ხო მაგალითად ეფექტური მინიმალური ხელფასის ზღვარი ჩვენთან არ არსებობს ესეც ისტორიულ წყვეტას უნდა დაუკავშიროთ ხო იმიტომ რომ ესეთი საბაზისო მოთხოვნები ხო როგორც არის ბიოშრომის ინსპექციის რაღაცა ძლიერი გამართული შრომის ინსპექცია როგორც არის ხერხეული შრომითი ხელშეკრულებების პრაქტიკები მინიმალური ხელფასი იგივე მუშაობის ანაზღაურება და სხვაები ეს ყველაფერი არის ხომ ისტორიული მონოპოვარი სხვადასხვა გაფიცვების რაც ჩვენთან სამწუხაროდ ამ წყვეტის გამო რაც მოხდა ხო საბჭოში დაშლის შემდეგ და 90 ათიან წლებში და 2000 წლებში როცა დერეგულირდა ჩვენი მთელი შრომის კანონმდებლობა და შრომის ზეთამხედველობის კანონმდებლობა, შრომის ინსპექცია ფაქტიურად გაუქმდა და საერთოდ აღარ არსებობდა, ხო და ცხადია გაუქმდა მინიმალური ხელფასის ჩანაწერი, ხო არც არასოდეს არ უარსებია მუშაობის დაზღვევას და აი ეს სტრუქტურული ღიობები რომლებიც არსებობდა, შემდეგ იყო იმედი, თქვენ სწორედ აღნიშნეთ, ჯერ კიდევ 2012 წელს იყო იმედი, რომ ახალი ხელისუფლების მოსვლის შემდეგ იქნებოდა უფრო სოციალურად პასუხისმგებლიანი პოლიტიკა და შეიქმნებოდა ძლიერი შრომის ინსპექცია, მაშინვე იყო ჯერ კიდევ ესე იგი მინიმალური ხელფასის და რეგულირების შესახებ პირველი წინადადებები, რომლებიც აქამდე იყო შარშან წინაც. თუმცა ცხადია ესენია, ეფექტურად ვერ განხორციელდა სამწუხაროდ და შეგვიძლია გამოვყოთ თითოეული, ხო, მუშაობის ესე იგი მინიმალური ხელფასის კანონმდებლობა ისევ არ გვაქვს და საქართველოს ისევ ოცილარი არის თვეში, ხო, რაც ნუ არანაირ აბსოლუტურად არანაირ სტანდარტში არ ჯდება და გაცილებით დაბალია ვიდრე ჩვენი მსგავსი ქვეყნების შემთხვევებში ხდება იგივე რეგიონში და მის მიღმაც და შეხება შრომის ინსპექციას ხო რაც უნდა ეხმიანებოდეს ერთ-ერთ სატკივარს რაც არის შრომის უსაფრთხოების საკითხები შრომის ინსპექციის რეფორმა შარშან განხორციელდა და ეს მთელი წლის მანძილზე მიმდინარეობდა 2020 წელს და რაღაცა მნიშვნელოვანი ჩანაწერები შევიდა მართლაც ახალი შრომის ინსპექციის კანონმდებლობაში ხო რაც უკავშირდება მის უფრო გაფართოებულ მანდატს და მისი მანდატი აღარ შეეხება მხოლოდ უშუალოდ ფიზიკურ უსაფრთხოებას არამედ მას შეუძლია უკვე შეაფასოს ანაზღაურების პრაქტიკები და საქმეების ადგილზე და სხვა. თუმცა ამ რეფორმაშიც ვერ მოხდა ძალიან ბევრი ასევე მნიშვნელოვანი რეგულაცია იგივე საგანაკვეთრო შრომაზე და იგივე მინიმალური ხელფასზე და სხვა, რაც ნიშნავს იმას, რომ აი დღეს ჯერ კიდევ ბუნდოვანი არის რამდენად შეუძლია იმ შრომის კოდექსს, რომელიც 2020 წელს დაამტკიცა პარლამენტმა და 2021 წლის 1 იანვრიდან ამოქმედა მისი ძირითადი ნაწილები ჯერჯერობით ბუნდოვანი არის რამდენად ეს ეფექტური იქნება, იმიტომ რომ პანდემიის გამო შრომის ინსპექციას დაეკისრა უამრავი სხვა ვალდებულებებიც და ჯერჯერობით თავისი უფლებამოსილების ეფექტურად განხორციელებას რამდენად შეძლებს ან ვერ შეძლებს, თუნდაც იმ მანდატის ფარგლებში ხო რომელიც შეიძლება უფრო დიდი ყოფილიყო. ეს ჯერჯერობით ბუნდოვანი არის და გიორგი ჩვენ დღეს ჩვენ აუცილებლად დავაკვირდებით სწორედ ამ საკითხის გავრცელებას, როგორ იქნება რეალურად როგორ იმუშავებს ხო კანონი, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ხა სხვადასხვა სფეროშიც გადავიდეთ. პროტესტი ერთი არის დასაქმებულების პროტესტი, მეორე არის ადგილობრივი მოსახლეობის, ამ შემთხვევაში მე გულისხმობ თქვა ნამხვანის პროცესს, რომელსაც ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა, თუმცა დასაწყისში და შემდეგ უკვე ჩვენ ვიხილეთ, რომ სათანადო რეაქცია ამ შემთხვევაში და სათანადო გულისხმულით თქვა ხელისუფლება და ოპოზიციის დღის წესრიგში ეს ამბავი ვერ მოხდა. ხო ჩვენ გვიხსენებთ იმ პერიოდს, როდესაც ეს პროცესი დაიწყო, მაშინ თვითონ მედიების მხრიდანაც დაინტერესება არ იყო შესაბამისი. საინტერესოა, არის თუ არა იდენტური სცენარი უკვე ქვეყანაში ახლა მიმდინარე პროტესტებთან დაკავშირებით? მიიღო თუ არა გამოცდილება თქვა ხელისუფლებამ, ოპოზიციამ, რომ თქვა ადგილობრივი მოსახლეობას, ადამიანებს, რომლებსაც სამართლიანი სოციალური პროტესტი აქვს, მათი გადმოსახედინა და არა მხოლოდ რა თქმა უნდა, ინტერესდება თუ არა და ხდება თუ არა დღის წესრიგში? არის თუ არა თუნდაც დღევანდელ პარლამენტში ეს საკითხები კვლავ განხილვისაგანი? სოციალური სფერო არის თუ არა მნიშვნელოვანი და რეალურად რას ხედავთ, რა ნაბიჯებს ხედავთ როგორც ხელისუფლებისგან, ასევე ოპოზიციისგან? მეც გეთანხმებით იმაში, რომ უნდა დავკავშიროთ ერთმანეთს ეს სოციალური წოხილები, ანუ არამხოლოდ ეს იქ შრომის და საქმეების ადგილას მიმდინარე პროტესტები, უკავშირდება ცხადია იგივე ნამახვანის პროტესტს და სხვა კიდე მიმდინარე პროტესტებს სხვადასხვა რეგიონებში. იმიტომ რომ ეს ერთი და იგივე სახელმწიფო პოლიტიკის ნაწილია, ხო? ანუ ჩვენთან პრივატიზაცია, ბუნებრივი რესურსების ექსპლუატაცია და დერეგულაცია ყოველთვის იყო ერთი და იგივე განვითარების ტრაექტორიის სხვადასხვა ნაწილები. ანუ ის რომ ერთი ხელით დავშათ სახელმწიფო ვერ უზრუნველყოფს იმას, რომ შრომის ინსპექცია იყოს ნორმალური, იმას რომ მინიმალური ხელფასი დარეგულირდეს და ის რომ მეორე ხელით ის ბუნებრივი რესურსების ათვისების აბსოლუტურად არამდგრად უსამართლო და გამჭირვალე პრაქტიკებს ამკვიდრებს, ხო, ეს არის ერთი საერთო პოლიტიკის ნაწილი და ეს იგზნობა ამ აქციებში სხვათაშორის და აი თუ დააკვირდებით იგი ნამახვანში მიმდინარე აქციებზე რა წუხილებს აჟღერებენ, ის ხშირად არის ცოტათ სოციალური თემატიკის წუხილები და პირიქითაც აი სხვადასხვა გაფიცვები ხშირად უერთდებიან ხოლმე აი ამ სხვა მიმდინარე პროტესტებს, იმიტომ რომ ეს არის ერთი პოლიტიკის ნაწილი. რაც ეხება იმას, რომ შეიძლება თუ არა, ხო, ჯერჯერობით
ინიციატივები დანიშნები არ ჩანს, ხა იგივე პანდემიის განმავლობაში და თუ დააკვირდებით სულ ბოლოს გამოცხადებულ ინიციატივებსაც, ის კურსი, რაც არის პრივატიზაციის და დერეგულაციის კურსი, არის სულად ურყევი და პირიქით ამ კურსს გვაჩვენებენ, რომ პირიქით უფრო გარდაუვალავად გვისაღებენ პანდემიის გამო და ამბობენ, რომ ესე იგი ეს პანდემია იმის საფუძველი კი არ არის, რომ რაღაც გადავიაზროთ ის ტრაექტორია, როგორ აქამდე მოვედით, არამედ პირიქით იმას უსვამენ ხაზს, რომ იმიტომ რომ ახლა ეკონომიკური კრიზისია, ამიტომ კიდევ უფრო უნდა დავაჩქაროთ პრივატიზება მათ შორის ბუნებრივი რესურსების და იგივე შრომის კოდექსის მიმდინარე, შრომის კოდექსის რეფორმის მიმდინარე პროცესშიც, ხო, თუ დააკვირდებოდით, იქაც არგუმენტი იყო ხოლმე რა, რომ ეხლა პანდემიაა და ამიტომ ვერ დავაკისრებთ დამსაქმებლებს, კიდე დამატებით ვალდებულებებს და ეხლა პანდემიაა და ეხლა არ არის იმის საშუალება, რომ ვილაპარაკოთ მინიმალურ ხელფასზე დავუშვათ ან უმუშევრობის შემწეობაზე. სამწუხაროდ პირიქით არის და უფრო და უფრო გარდაულად და უფრო და უფრო უალტერნატივოდ გვისაღებენ აი ამ კურსს, რომელიც არის ერთი მხრივ პრივატიზების და დერეგულაციის პოლიტიკა და მეორე მხრივ შრომელთა დაუცველობის პოლიტიკა და რაღაცნაირად დეინსტიტუციონალიზება და დერეგულირება შრომის სფეროსიც. სამწუხაროა, რომ პანდემიაც ვერ იქცა აი ამ ტრაექტორიის გადააზრების რაღაცნაირად ბიძგად, რაც შეიძლებოდა რა ყოფილიყო, ხო? იმიტომ რომ პანდემიამ გვაჩვენა ძალიან კარგად, რას იწვევს აი ამ ტიპის ეკონომიკური პოლიტიკა სოციალურად და რამდენად მოწყვეტს საქართველოს მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს. თუმცა ჯერჯერობით იმის ნიშნები, რომ აი აქეთკენ წავიდეს რაღაცა პოსტპანდემიური პოლიტიკა, სამწუხაროდ არ ჩანს თვითონ სახელმწიფოს მხრიდან, თუმცა ჩანს თვითონ ამ პროტესტებში, ხო? ის რომ ეხლა რაღაცნაირად განახლებული ტალღა არის აქციების, ხო, სხვადასხვა თემებზე, აი ეს შეიძლება იყოს ამის მაჩვენებელი, რომ რაღაცნაირად ადამიანები უფრო ეჩქვეშ აყენებენ და უფრო აქტიურად აყენებენ ეჩქვეშ აი ამ მთლიან ზოგადად პოლიტიკურ და ეკონომიკურ ტრაექტორიას. თუმცა საპასუხო ნაბიჯები ხო, როგორც თქვენ სახსენეთ, ამას მეც ვერ ვხედავ. გიორგი, ერთია და ძალიან მნიშვნელოვანია, რამდენად ესმის, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს მხრიდან, რამდენად არის გაგონილი დასაქმებულთა მოქალაქეთა ხმა და ის პრობლემები, ის წუხილები, რაც მათ აქვთ ყოველდღიურ ცხოვრებაში და მეორეა, ასე ვთქვათ, თქვენც დაიწყეთ ამ თემაზე ნაწილობრივ საუბარი, რამდენად არის მხარდაჭერა და სოლიდარობა პროტესტის სხვადასხვა მონაწილეებს შორის საქართველოს სხვადასხვა რეგიონში და ამ შემთხვევაში რა მნიშვნელობა ენიჭება სწორედ აღნიშნულ სოლიდარობას, რობას, ერთმანეთის მხარდაჭერას და ერთმანეთის მიმართ სოლიდარობის გამოცხადებას. ხო, ძალიან მნიშვნელოვანია ცხადია, ხა ცალკე აღებული ერთ-ერთი რაღაცა სოციალური ჯგუფი, ხო, როგორც წესი ვერ ახერხებს ხოლმე, რომ რაღაცა მობილიზება გააკეთოს რესურსების და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ამ თითოეული გაფიცვის იქნება ეს სხვა პროტესტების წარმატებისთვის, რაღაცნაირად მხარდაჭერა სხვადასხვა ორგანიზაციების მხრიდან, მათ შორის მედიების მხრიდანაც და არ ვიცი, მე ვხედავ იმის მაგალითებს, რომ ეს ჩდება, ხო, მიუხედავად იმისა, რომ ცხადია რაღაცა მეინსტრიმულ რაღაც მედია დღის წესრიგში შემთხვევაში იკარგება, ხო, ეს ხმები და არ გამოდის, მიუხედავად იმისა არსებობენ, ხო, რამდენიმე მედია ორგანიზაციები, რომლებიც საპასუხისმგებლობით აშუქებენ, ხო, მათ შორის თქვენც და სხვებიც, ვიც საპასუხისმგებლობით აშუქებენ ამ საკითხებს და უთმობენ ამას დროს და აძლევენ ადამიანებს პლატფორმას, რომ გააჟღარონ თამამი წუხილები და მედიების მიღმაც მე ვხედავ ხომ იმის ნიშნებს, არ ვიცი, რომ რაღაცნაირად უფრო სოლიდარულები არიან ეს პროტესტები ერთმანეთის, იმიტომ რომ უფრო აშკარა არის რამდენად საერთოა ეს პრობლემები და ის, რომ რაღაცნაირად მიზანი არის საერთო უფრო რაღაც პასუხისმგებლიანი, სოციალური პასუხისმგებლიანი, გამჭვირვალე, უფრო დემოკრატიული საზოგადოება და არც მე ვხედავ ხომ ამ სხვადასხვა გაფიცვების მაგალითზეც და ნაგვენ ამახვანის პროტესტში, სადაც ამ მრავალფეროვანი კოალიციები იქმნება ხოლმე სხვადასხვა აქტორების და ამის გამოცდილებაც გროვდება, ეს ძალიან თავისთავად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შეიძლება შემთხვევაში, ხო, აი თუ ნახავთ ჩვენ გაფიცვებს, როგორ იყო ხოლმე ადრე და სხვადასხვა სოციალურ წუხილებს, ძალიან ჭირდა ხოლმე აი ეს ეტაპი, რომ გაცდარიყო თავში კონკრეტულ თემას და კონკრეტულ ჯგუფს და მიიღო უფრო ფართო ხასიათი, უფრო მრავალფეროვანი რაღაცა კოალიციური ხასიათი ამ ბრძოლებს და ამის შეფასებაც ხადია შეფასება ცოტა ადრეც იყოს, თუმცა აი ეს მე ვხედავ იმის ნიშნებს, რომ რაღაცნაირად უფრო მეტი კავშირები იქნება სხვადასხვა სოციალურ ჯგუფებს შორის და ეს გიორგი, აი კავშირები სოციალურ ჯგუფებს შორის გასაგებია, თუმცა კავშირი ამ შემთხვევაში სახელმწიფოს და მოქალაქეებს შორის რამდენად არის, მე კავშირს გულისხმობ ამ შემთხვევაში თუნდაც ელემენტარულ დიალოგს, ხო, აი ნამოხო ჩვენ გავიხსენოთ, მოდი პანკის ის ამბიდან დავიწყოთ, ხო, პანკის ხეობაში ოდესაც იქ საპოლიციო ძალის შესვლა ყოველას კარგად გვახსოვს, ნამოხვანის შემთხვევაშიც დავინახეთ, ოდესაც პოლიციის კორიდორი იყო და ეს არის ერთგვარად, თუ შევხედავთ, ეს არის ერთგვარი საკომუნიკაციო გზა, რომელიც მხოლოდა მხოლოდ დაიტოვა ამ შემთხვევაში ხელისუფლებამ, სახელმწიფომ და ესე ელაპარაკება საკუთარ მოქალაქეებს. თუმცა ვთქვათ, ამ შემთხვევაში აქედან გამომდინარე დღეს
ხედავ თუ არა სხვა ტიპის მიდგომას, არის თუ არა დიალოგის მცდელობები თუნდაც სახელმწიფოს მხრიდან, ხელისუფლების მხრიდან, რომ ადამიანებს, რომელსაც რაღაც კონკრეტული პროტესტი აქვს, მინიმუმ მათ დაელაპარაკოს. მე მაგათეთ ყველაზე ნათლად მახსენდება შეხვედრა, როდესაც ნათია თურნავა იყო ჩასული და სულ რაღაც უკვე წუთების რამდენიმე წუთი იყო გასული, რომ შეხვედრა დატოვა, საერთოდ აღარ დარჩა, ხო? აი, თქვა, ბოლო ვითარებიდან გამომდინარე, ხედავ თუ არა, თუნდაც ადგილობრივ მუნიციპალურ დონეზეც ხელისუფლების სახელმწიფო ორგანოების დაინტერესებას მათგან, თქვა, თუნდაც კომუნიკაციის სურვილს. რა ვითარება გვაქვს ამ კუთხით ჩვენ? იშვიათად, მათ შორის ეს შემთხვევა, სადაც ადამიანები პირდაპირ ამას ითხოვენ, ხო, მაგალითად, ჭიათურაში, ხო, სადაც შუბურთის მოსახლეობა ითხოვს, ხო, რამდენი ხანი არ შეკეთდა პანდემიონ დაწყებული პროტესტია ესეც, სადაც ითხოვენ რაღაცა ზიანის ანაზღაურებას და ჯორჯ მონგანეზეს მიერ მიხანებული ზიანის ანაზღაურებას. იქაც, ხო, ძირითადი მოთხოვნა ახლა ამ დღეებში სწორედ არის ის, რომ ცენტრალური ხელისუფლება ჩაერთოს და უზრუნველყოს რაღაცა დამოუკიდებელი კომისიის შექმნა, რაღაცა დამოუკიდებელი კვლევის ჩატარება, რომელიც შეისწავლის ვის რა ზიანი მიადგა და ვის რა კომპენსაცია ეკუთვნის, ხო? და სხვა პროტესტებშიც, ხო, იგივე ნამოხმარების შემთხვევაშიც და სხვა განაცხადებში მოთხოვნა არის ხომ ზუსტად ამაზე, რომ სახელმწიფო ჩაერთოს, თუმცა ხო, როგორც თქვენს აღნიშნეთ, ზუსტად ხშირ შემთხვევაში სახელმწიფო ერთვება ხომ რაღაც რეპრესიული პოლიტიკით და გვიან და ხშირ შემთხვევაში უკვე გადაწყვეტების მიღების შემდეგ, ხო, ეს არის ხომ ანუ ის რისი ესე იგი ეჭქვეშ დაყენებაც პროტესტებს სურთ, ხო, იმაზე საუბარი როგორც ეს არ არის ხომ და არის რაღაცა მომიჯნავე საკითხებზე საუბარი, ან რაღაცნაირად შემსუბუქების ან რაღაც სხვადასხვა გავლენების შემსუბუქების მაქსიმუმი არის ხომ ეს და აი რაღაცა შემსუბუქების პოლიტიკის რაღაცა დაპირებები ხშირად არაფორმალური, რაც არ ხომ მაქსიმუმი როგორც ეს სახელმწიფო სპრიდან, ხო, იგივე ამ შემთხვევაში ასე არის თქმე, როცა რაღაცნაირად თავის თავად იმას რომ თავის თავად პროტესტის წუხილებს არიხმიანებს ხომ სახელმწიფო, მაგრამ არის საუბარი იმაზე, რომ ჩვენ შეგვიძლია რაღაცა გავაკეთოთ საინფორმაციო კამპანია ან რაღაცა სადისკუსიო პლატფორმა, ან რაღაცნაირად სახელმწიფოს ჩარევა გამოყოფს ხომ იმას, რისი დაყენება შეიძლება ეჭქვეშ და რაც არის უკვე მიღებული გადაწყვეტილება და მიღებული გადაწყვეტილების აღსრულებაში ერთვება ხოლმე, ხო? მაშინ როცა შეიძლება შეთქვაში ადამიანები თქვენ იმას, რომ პირიქით გადაწყვეტილების მიღების ეტაპზე და უფრო სიღრმისეულად შეეძლოთ საკუთარი პოზიციის დაფიქსირება ამათონ გადაწყვეტილების შესახებ. ანუ არა უკვე მაშინ როცა უკვე გვიანი, არამედ მანამ სანამ გარდაიქმნება საკითხები უკვე რაღაცა პროტესტის საფუძვლად და რაღაცა მასშტაბური მრავალთვიანი პროტესტების საფუძვლად, ხო? ანუ ეს ამის გამოცდილება ჩვენ ფაქტობრივად არ გვაქვს იმისი, რომ აი სახელმწიფომ რაღაცნაირად ესე იგი დროულად და ადეკვატურად და გამჭვირვალედ და სათანადოდ ჩაერთო აი რომელიმე ამიმდინარე პროცესში და ეფექტურად მოაგვარა პრობლემები და ეს არის ძალიან დიდი იმედგაცრუების საფუძველი, ხო, ერთ მხრივ და ასე ეს იწვევს და აი ამ პროტესტების ახალ ტალღასაც და მეორე მხრივ არის სწორედ ალბათ აი ამ ბიძგი იმისაც, რომ აი როცა სახელმწიფოსგან აღარ ელოდებიან ადამიანები დახმარებას, უკვე გადადიან უფრო რაღაცა ორგანიზების სხვა ფორმებზე, ხო, მათ შორის და გიორგი თქვენ უნდა გადავიდეთ სწორედ ლადო ურუშაძესთან რამდენიმე წუთის შესაბამისად თქვენთან გადმოვალთ ბოლო კითხვით, სახელმწიფოს დამოკიდებულებაზე საუბრობდით და ახლოვდება ასე ვთქვათ თვითმმართველობის არჩევნები და როგორც არაერთხელ ნახეთ არჩევნების წინ სახელმწიფოს სტრატეგია, ასე ვთქვათ, მოსახლეობასთან, მოქალაქეებთან ურთიერთობის იცვლება, შესაბამისად შეიძლება უფრო მეტად დათბეს ამგვარი ტაქტიკა, სიყენებენ ძალიან ხშირად. ამ შემთხვევაში ელოდებით თუ არა მსგავსი ტაქტიკის გამოყენება სახელმწიფოს მხრიდან მოქალაქეებთან, მოსახლეობასთან, იგივე იმ ადამიანების მიმართ, სადაც გაფიცვის კერები კვლავ ძალიან აქტუალურია. ხო, მართალია, ესე ახლა რაღაცა წინასაარჩევნო პერიოდი იქცა ხოლმე რაღაცა ტიპის ფანჯარად, როცა ადგილობრივი წოხილების მიმართ უფრო მეტ მოწნობელობას იჩენენ ხოლმე ადამიანები, ვინც არჩევნებში იღებენ, ხო, მონაწილეობას, ლოგიკურიც არის, თუმცა როგორც ეს ეს არის ხოლმე დროებითი და იგივე ჭიათურასაც და ტყიბულსაც ქალაქებსაც ამის ძალიან დიდი გამოცდილება აქვთ, როცა წინასაარჩევნო დაპირობები რჩება, წინასაარჩევნო დაპირობება და მერე ვერ ითარგმნება რაღაცა ეფექტურ რაღაცა გზელვადიან და გადაწყვეტებად პრობლემის და აქაც ალბათ რაღაცა მსგავსი უნდა ველოდოთ, რომ იქნება რაღაცა შეფეწინასარჩენ რაღაცა დათმობები ან დაპირებები, თუმცა არ ვიცი, რთული წარმოსადგენია, რომ ამან კიდევ მოახერხოს თუნდაც ამ ფუნქციის შესრულება, იმდენად ბერჯელ გავიარეთ უკვე ეს სცენარი, როცა რაღაცა ეს ფანჯარა იკეთებ, ვითომ იხსნება იმისი, რომ
რაღაცა შეიცვალოს და მერე ისე ვიკეთება არჩენების დასრულებასთან ერთად და პრობლემები რჩება მოუყარებელი, ამიტომ რა თქმა უნდა მე წვეულდები ამის ცდელობებს, თუმცა არ მგონია რომ ამან რაღაცა ამ წინასაარჩენო გარემო მოგვიტანოს რაღაცა ხელშესახები ცვლილებები ან რაღაც გრძელვადიანი გამოსავალი ამ ძამ მრავალმხრივი და მრავალრეგიონიანი კრიზისებიდან რომელიც ქვეყანაში გვაქვს. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის, ჰეშთეგში სტუმრობისთვის. მაყურებელს შევახსენებ, გიორგი ცინცაძესთან ერთად საუბრობდი სოციალური სამართლიანობის ცენტრის კვლევართან.